მე ვარ ალექსანდრე ჭაღალიძე, 16 წლის და დღეს გავიკეთე Pfizer-ის პირველი დოზა. პერიოდში ჩემი წაქეზება, ასე ვთქვათ, იმან მოახდინა, რომ ჩემმა რამდენიმე მეგობარმა გაიკეთა ეს დოზა და ჩემმა ოჯახის წევრებმა, მათ შორის ძმამ და მამიდან. აი, გარდამტეხი მომენტი იყო ალბათ ინფორმაციის გაფილტვა, იმიტომ რომ სოციალურ ქსელში ძალიან ბევრი არასწორი ინფორმაცია და როდესაც მივაგენ იმ სწორ, ასე ვთქვათ, ინფორმაციას, სტატისტიკას, ნუ ვაქცინასთან გაკეთებით, მივხვდი რომ აი ეს არის მე რა ჭირდება და ნამდვილად არო არამის წინააღმდეგი. აი იმ მომენტში მივხვდი რომ უნდა გავიკეთე აუცილებლად და აი დღეს მოვიდე და გავიკეთე კიდევაც. აი Facebook-ზე არის მაგალითად ესეთი კარგი გვერდი ძალიან, Little Amirani ქვია და საკმაოდ კარგი ინფორმაციები იდება და ხშირად დებს COVID სტატისტიკებს. მაგალითად იმას რომ საკმაოდ ბევრმა ადამიანმა გაიკეთა უკვე 10-ა და ლეტალური შემთხვევა არც ერთს არ დაუფიქსირებია. და მეორე მხრივ ძალიან ცოტა პროცენტულობა იმ ხალხისა, ვინც დაუშავდა, ვისაც დაუფიქსირდა ზოგადად და ვისაც რაიმე გაურთულდა, ხო? და მივხვდი რომ ეს მართლაც მუშაობს და რიცხვები არ ტყუია. ჩემს სამეგობროში ასე თუ ისე ბევრი არის ვაქცინირებული ეს ჯერ, მაგრამ ვფიქრობ ჩემი და კიდევ რამდენიმე ადამიანის მაგალითი მათ რაღაცას ასწავლით და ასევე საკმაოდ მალე გაიკეთებენ ვაქცინას და მეც მოუწოდებ რა თქმა უნდა.